Մոգեսամբի չոյ դավրուդիտ միլդապիրետարիշտ կոնող որպտելիկլի նիկասներ, ուգործ դակպիրդիտ գացեմիս մեզ ամեն բլոգի մի ուսենիտ հադամենց հեպոտոգցիու պունքցիած, հատքանությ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  Քնիս սխադասխա դիզբալանս ոջախշի, մագրամ միսի մոգվարը բաշեսած զեպել է, դու դրողլատ դա սաչիրո էքիմս, դրողլատ մի վրտատ սաչիրո էքիմս. Ասերոտ չվենի դղեմնդերի ստումարիարը, կատբատոնի մանամ, գալուբրիշում ճամթերի իղոս արգաղթեսավատ արդաչիրդես սպեցիալիստի։ Մագրամ սապցուխարոտ բև ռոջախ շիրդեմ, այդ սադարի ամիս պեսուաբ է, սայդան ինձղեմա պրոբլեմը, ռատողթտեպարով բև ծգույլս ակս հեպրոդուկցիուրու Իղո այսետի ստատիստիկ ուրի բոնացեմ է բիրոմ խովելի մեծ խրեց, խովելի իղո ուշվելու, շեմ գոմշի ես շեիցուալա դա խովելի մեկուսեց, խովելի ուշվելու, թումցա այմ սու բոլո խանեպշի արիս ծալկ է ուլի մոնացեմ է ստատիստիկ ուրի ծալկ է ուլի մոնացեմ է բիրով ուկե ովելի մեոտխ է ծգելի է ուշվելու։ Ովելի մեոտխ է։ Հասակ ուրելի է այս էխա դամոգի դեպուլի է կեղնեպս է, գեոգրապի ունդե բարելուբազ է, ամիս մի խետույթ ես մոնացեմի իծուլեմա մագնամ, ոլ չեմ թղաշի խովելի մեկուս է ծգելի ռով մուշվիլուա, չույն չեգույցլի է ես ուտքուատ, դե ռաց ուպրո դրոգատ, իսմիտ ուպրո Համաս է մոգմտեր զալիան բերի պակտորի, դացղեպուլ իկեն արու էկոլոգիա, կվեբա, ճանսախից խորեպիս ձեսի, թավատ մոգմտեր սասեր է կուլտուրա սկեսոբրիվի ուրդիրթոբիս, ես է ուտուկատ դա ձալիան դիտիմ նիշնալովակ պրովիլակտիկուր կամոգուլև է, պսրոմլսաց ադամիանի, անու իմ կուլտուրաս, ռոմլից կանվիթարեպ ու կեղնեպ շիարիս կարգատ դաներգիլի, մրատգան իկ արի դազղևա, իկ արիս խելշեց գոբա, չվետանաց արի, ասակուրելի է, մագրամ սամցոխարոտ այվ ուշվիլոբաստան ես ջերջերովի թարը։ Հառա, զոգադատ իսեացրով կարտոլեպս արուխ արդ եկիրտան վիզիտի, թու արգ Հաղիրեմուրի պակտիարով, ասակուրելի արուխ արդ ես կուլտուրարով, պրովիլակտիկուրը վիզիտի, ճամթերի ադամ ես եքիպտան, չու ենտան թիտքպիս Սամցուխարոտ արխտելա։ Դի աղթան խշիրատ մեկիտխեպի է հարիս ուշուլովիս պրևենցի է, անու պրովիլակտիկա, ես արիս իգիվ է, այս է ծալիան մոգլեթուրում ուտքատ, չէ ուլեբրիվ պրովիլակտիկ ուրի գամոգլովեպի, կալեպիստույս կերծոտ գինեկոլոգի ուրի գամոգլովեպի։ Եխա սակարտվելոշի արուղարդ միսուլաս անձուխարոտ միդիան խոլոտ մաշիր, ոտեսաց շիած ուխեպտ դա, ոտեսաց պրոբլեմա շեգած ուխեպս ուկ է կունալովա գացլեպի թուպրոր թուլի է։ Հանու, ճամթերի ադամիանից էլցա չերտխը մայինց ունդամիվիտես սպոլա սպեցիալիստա, պիտումետես գինեկոլոգտա։ Դիեղ, ուղելա սպեցիալիստան շելի բավեր մի միտես, գինեկոլոգտան իսև էրոգուրծ, դոմատոլոգտան խոտ նոբելի է, ռասագրուլի է ունդագայի երոս կոնսուլտացիը դա արսեպոպս գամուկլևեպի ստանդարտուլի ռոմելից գոյելա կալմա, ունդը չայի տարոս ծելիցաչի էրտխել, գրոգործ մինիմում։ Այի ռակուլևեպի է չամութոտ, բյուպրոտ բաղուրով է շեղասերտով, չու պիրդապեր է տերշի մուշը, ոպտացրոտ խոշեք է դարեկոտ, դասվատ չեքի տխոյպի դը, չու նիստումարի այությությած գիպասխեմ։ Կավտոման այրու չամութոտ, կոնքրետ Հայնտեսիով միտանում ռամդիխաշի է։ Նու չույն թու ամաս գանույի խիլատ շուլոսնովաստան մի մարդեպաշի, դիախ, շուլոսնովաստան մի մարդեպաշի թու գանույի խիլավտը, դա վիտգույրում շուլոսնովիս ու շուլոբիս պրոպիլակտիկա, ասեղտքա� Սիրթատի գամոգլոյումբի, ռոմելից ունա չայի տարոս կալմա, ռոմոսաց ռեգուլարուլատ, ծելիցաչի հերտխել, ռոմոսաց հերտխել մայինց քոնի ասկես ուբրիվի ուրդիրթովա, այս արիս
გინეკოლოგიური ეხოსკოპია, სარძევე ჯირკვლების ეხოსკოპია, უკვე ბოლო პერიოდში ამას დაემატა ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა, ასევე ძალიან აქტუალური გახდა კოლპოსკოპია და პაპტესტი. აი ეს არის ეს ძირითადი და რასაკვირველია გინეკოლოგთან კონსულტირება. წელიწად შეთხვე მაინც? წელიწად ერთ. და მაყურებელი კითხულობდა, აი 23 წლის გოგო დამყავსო და არაფერი არ აწუხებს და იმანაც უნდა ჩაიტაროს, ალბათ აქ ასაგზია. აქ მნიშვნელობა გენათო რა, აი 40 წლის ზევით თუ ყველა უნდა ჩაიტაროს. არა, ეს მე ვამბობ, რომ რასაკვირველია, ყველა უნდა ჩაიტაროს, აქ ასაგს არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ასაკის მიხედვით იცვლება სიხშირე ამ გამოკვლევების, რამდენად ზოგ შეიძლება ჭირდებოდეს 3 წელიწადში ერთხელ, არის ესეთი პერიოდი და შეიძლება ჭირდებოდეს 6 თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ. ამას უკვე განსაზღვრავს თვითონ ექიმი გინეკოლოგი. აი რა შემთხვევაში გამომდინარე ასაკიდან. აი თუნდაც 23 წელი არ ნიშნავს, რომ ექიმს არ მიმართოს. რასაკვირველია, 23 წელი არა, უფრო ადრეც უნდა მიმართოს ეს. არა, კონკრეტულ შეკითხვაზე ვწერ პასუხს, რომ 23 წელი არის და რატომ მივიყვანო ექიმთანო? 23 წლის ახლა აქ აქვს მნიშვნელობა, სქესობრივი კონტაქტი ქონია, არ ქონია, აქედან გახდა. კი, თუ არ ქონია, მაშინ აქაც საჭიროა ექიმის კონსულტირება, მაგრამ რასაკვირველია ის კომპლექსური, მე რაც ჩამოთვალე, ყველა გამოკვლევები საუცლებლობა არ არის. მაგურები ისე ვაქტიურობს და არ ქონია სქესობრივი კონტაქტი, არ არის გათხოვილი. ამ შემთხვევაში რა ხო? ამ შემთხვევაში ვურჩევ გინეკოლოგის კონსულტაციას. დიახ, გინეკოლოგიური ეხოსკოპია, სარძევე ჯირკვლების ეხოსკოპია, ფარისებრი ჯირკვალი და დანარჩენი უკვე თვითონ ექიმი როგორ გადაწყვეტს. და ბარემ აი პრობლემას რო შევეხოთ, ხა ჩვენ პროფილაქტიკას და ოჯახის დაგეგმვაზე ვსაუბრობ და ისა. აი თქვა 23 წლის გოგონა, რომელსაც ჯერ არ აქვს სქესობრივი ცხოვრება. ეს კარგია, ცუდია, თუ აი ზოგადად რა ასაკში არის უფრო კარგი, რომ დაიწყოს სქესობრივი ცხოვრება და შექმნას ოჯახი? აიცით როგორია, ეს რასაკვირველია, ინდივიდუალურია, ეს პიროვნების გადასაწყვეტია რა ასაკში შექმნის ოჯახს, მაგრამ მე როგორც ექიმის, ესე ვთქვათ, ხედვით რეპროდუქტოლოგის უფრო სწორად მინდა ვთქვა, რომ რასაკვირველია რა, რაც უფრო ახალგაზრდა გულისხმობს სადღაც 19-20 წლიდან, 21 წლიდან, რაც უფრო ახალგაზრდა ქალი 21-25 წელი, ეს არის იდეალური შვილოსნობისთვის. თუმცა ანუ 20 წლიდან უკვე თავისუფლად შეიძლება ვიარა, კარგიც არის. ხო, 20-21 წლის შემდეგ 25 წლამდე ეს ითვლება, მე ვამბობ რეპროდუქციული თვალსაზრისით, ყველაზე კარგი პერიოდი. ჯამთელ ქალს აქვს ყველაზე დიდი რაოდენობით, ყველაზე კარგი ხარისხის კვერცხუჯრედები. ხოლო ასაკთან ერთად, ბავშვი ძიძამთი და ასაკთან ერთად ის კლებულობს, მცირდება, რასაკვირველია, ეს არის ბუნებრივი პროცესი. ხარისხიც უარესდება კვერცხუჯრედების და როგორც წესი, ასაკთან ერთად იზრდება უშვილობის სიხშირეც. ეხა ვიდრე უშვილობაზე გადავიდოდეთ, კიდე მაყურებელი კითხულობს, რომ ყველა გინეკოლოგი რეპროდუქტოლოგია თუ ეს ცალკე დარგი არის? ხო, მინდა გიხსნათ, კი, ბევრი ბევრი არის ესეთი, რომ ვერ ცოტა აი ეს არის გინეკოლოგი, იგივე რეპროდუქტოლოგიაო თუ ეს? აგიხსნით ახლავე. ვთქვათ ესე, რომ ყველა გინეკოლოგი არ არის რეპროდუქტოლოგი, თუმცა ყველა რეპროდუქტოლოგმა იცის გინეკოლოგია და არის პრაქტიკულად გინეკოლოგია. მაგრამ ეგ უკვე სხვა საკითხია, იმასთან დაკავშირებით, არსებობს პროფესია, ანუ სერტიფიკატი გაქვს გინეკოლოგიაში, ან რეპროდუქტოლოგიაში, ან ორივეში. ძირითადად რეპროდუქტოლოგია. ცალკე სპეციალობა. კი, ცალკე სპეციალობა, რომელიც გამოეყო სულ რაღაცა რამდენიმე წლის წინ, მქონე 10 წლის წინ. და არის ცალკე მიმართულება, რომელიც არის დაკავშირებული შვილოსნობასთან. თუმცა ყველა რეპროდუქტოლოგი, ნუ უმეტესობა რეპროდუქტოლოგისკისა არის გინეკოლოგი, გინეკოლოგიის გარეშე რეპროდუქტოლოგიას ვერ მართავ, გამორიცხული. თუმცა არის ვიწრო სპეციალ გინეკოლოგის, რომელიც არაინტერესებს რეპროდუქტოლოგია და არ წერება ამაში. დიახ. ანუ შეკითხვა მოწურეთ. ეხლა რაც შეეხება ჩვენ ასაკზე ვისაუბრეთ, რომ რაც ასაკი მატულოს, მით უფრო ქვეითდება ეს ქალის ფუნქცია. აი რამელი ასაკი უფრო თქო, აი კრიტიკულად საში და აი არის თუ არა რაიმე მექანიზმები, რომ გავახანძიოთ ეს პერიოდი? დიახ,
Ну, асаки, расакрули, акац ари индивидуалури фактори. Არის ქალები, რომელთანაც უფრო სტრაფად მიდის, ესე ვთქვათ, ბჭღალებში ეს დაბერების პროცესი, კვერცხუჯრედების და არის სადაც უფრო ნელა მიდის. Ისევე როგორც ყველა ჩვენი ორგანო, ხო, როგორც ცნობილია ბიოლოგიური ასაკი ზოგიერთის უფრო ახალგაზრდა, ზოგის მეტი მიუხედავად იმისა, რომ ერთი ასაკის არია, ზუსტად ამაზეა საუბარი. Ყველაზე ვთქვათ ესე, რომ 25 წლის შემდეგ იწყება კვერცხუჯრედების მარაგის შემცირება. 30 წლის და კიდევ ერთი მომენტი მცირდება ეს კრიტიკულ ზღვარამდე მიდის სადღაც 40 წლის ასაკში. 40 წლის ასაკის შემდეგ, ანუ რაც უფრო ემატება ქალს ასაკი, მით უფრო სტრაფად მიდის, ხო, მით უფრო სტრაფად მიდის ეს კლება. ამიტომაცაა რომ ვთქვათ, დაახლოებით რომ გასაგები იყოს, ვთქვათ 25 წლიდან 30 წლამდე, 35 წლამდე, 25-დან 35 წლამდე, რაც მიდის კლება, ვთქვათ, სისრაფე. იმაზე ორჯერ უფრო სტრაფად მიდის 35-დან 40-მდე და ასე შემდეგ. Ну, კრიტიკული ასაკი ითვლება რასაკვირველია 40 წელი და 40 ზემოთ. Подисац фактиурат არ არის უკვე კვერცხუჯრედების მარაგი. Ну фактиурат рекомендация 30 წლამდე მაინც რო შექმნა ოჯახი და მოასრონ თავით ფუნქციის შესვლა. ეხლა რატომა სტუდიაში არ შემოდის ხმები და მე პროდიუსერი რო ესეთი პრობლემა არისო ბაღურების შეკითხვა კი უფრო რჩევათ იყო თუ რო პროფილაქტიკურ გამოკვლევებს არავინ არ აფინანსებს არც ერთ სადაზღვაო და ჩვენ როგორ მოვიქცეთ? ანუ ეს შესაძლოა სინამდვილეს თუნდაც კერძო დაზღვაო და ის არ შეიძლება პროფილაქტიკური ისე. გეტყვით რომ მე რამდენადაც ხა ძალიან ეს ჩახედული არავარ, რას აფინანსებს, რას არა, სადაც ფინანსური პრობლემა წამოჭრეს. თუმცა მე ვიცი, რომ სადაზღვაო კომპანიები ამას აფინანსებენ, იმას რეპროდუქციას. ანუ პროფილაქტიკურ გამოკვლევას აფინანსებენ. პროფილაქტიკურ გამოკვლევებს კი, მე რამდენადაც ვიცი, თუმცა ეს არ არის ჩემი სფერო, მე არ ვიცი. ხო, სფერო უბრალოდ ბაღურების უხდა. Ანუ ძირითადად ეს უნდა მიმართოთ თქვენ სადაზღვაო კომპანიას და ის იქ გაარკვიოთ და ძირითადად კერძო სადაზღვაო კომპანიები წელიწადში ერთხელაც პროფილაქტიკურ გამოკვლევებს მე როგორც ვიცი აფინანსებენ. დიახ, და ეს დამოკიდებულია თქვენს პაკეტზე, თქვენს პირად პაკეტზე. ანუ თვითონ როცა ისეთ სადაზღვაოს უნდა მოითხოვოთ, რომ ისეთი პაკეტი სადაც შედის პროფილაქტიკურ გამოკვლევები და ისეთი პაკეტი აიღოთ. ეხა მაყურებელი გველოდება გამოსწორდა მდგომარეობა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. Алло? Алло? გამარჯობა, მოგეთ. გამარჯობა. ქაბეჭან მანანასთან მაქვს კითხვა. თქვენ დამხმარე რეპროდუქციული საშუალების ყველა საშუალებას იყენებთ კლინიკაში? თუ რამე კონკრეტიკაზე ხართ ორიენტირებულები. მადლობა. კარგით, მადლობთ. შეკითხვა, ნუ მდგომარეობის იმაში, რომ რა რესურსებს ხოს კლინიკა, რომ როცა არის უკვე უშვილობა, რითი შეიძლება ეს ალბათ იგულისხმება ინსემინაცია ხო უნდა გაკეთოს. დიახ, როცა არის უშვილობა, პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი რასაკვირველია არის დიაგნოსტიკა. ანუ შეფასება სტატუსის. დიაგნოსტიკა იმისათვის, რომ პაციენტს მიუცეთ სწორი მიმართულება. სჭირდება მას დამხმარე ტექნოლოგიები, დამხმარე მეთოდები, თუ არ სჭირდება, თუ სხვა გზით მივდივარ, თუ უბრალოდ ფიზიოლოგიურ ციკლში ფიზიოლოგიურად გეგმავთ ორსულობას. რასაკვირველია, თუ ჭირდება დამხმარე მეთოდები, ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა. ტარდება ინვიტრო განაყოფიერება, ინსემინაცია, ანუ ის მეთოდები, რომელიც ანუ რაც პაციენტს იქნება საჭირო, ყველაფერი ჩვენ კლინიკაში ტარდება, არ არის საჭირო სამედიცინო დასვლა. დიახ, ჩვენთან ტარდება დიაგნოსტიკაც და მკურნალობა ქალის და მამაკაცის. ანუ პირველ რიგში უნდა ოჯახი მოვიდეს და შეფასდეს მდგომარეობა. პირველ რიგში ჭირდება რეპროდუქტოლოგის კონსულტაცია, გასაუბრება და ამის შემდეგ უკვე იგეგმება, თქება გეგმა რა უნდა დიაგნოსტიკის და შემდგომ უკვე ეს მივცემთ სწორ მიმართულებას. კი ბატონო, ახლა თქვენ კი გაიცით პასუხი, რომ როგორც კალისი მამაკაცის და კითხოთ, იო სპერმოგრამა თუ კეთდება ალბათ. დიახ, რასაკვირველია კეთდება. ეს არის თავი ხდება, როგორც მამაკაცის სტატუსი, ისე კალის სტატუსი. აუცილებლად და მამაკაცის ეს არის ძირითადი სპერმოგრამა. ამით ვაფასებთ. რა თქმა უნდა, და კიდევ ესეთი შეკითხვა ყოველთვის არის, რომ აი როდის მიხვდეს წვილი, რომ ისინი საჭიროებენ კონსულტაციას, ანუ ერთ თვეში, ერთ წელიწადში, ხუთ წელიწადში თუ აი ოჯახი შექმნი და რა ვადა შეიძლება იყოს 7 თუ რა ვადა კრიტიკული.
არის ესეთი აზრი, რომ სანამ შეიქმნება ოჯახი, წყვება მიმართოს ექიმს და გამოკვლევები ჩაიტაროს. შეიძლება და გამოკვლევები ოჯახის შექმნამდე უკეთესია. ხო, არსებობს ესეთი აზრი. მე არ ვამბობ, რომ ვეთანხმები ამას, იმიტომ რომ კი, სწორი აზრია, ვერც ვეწინააღმდეგები, თუმცა პრაქტიკიდან გამომდინარე არის ის, რომ ზოგჯერ, რა ვიცი, ექიმთან მისვლას ჯობია არ მეხვიდე ექიმთან. ეს გააჩნია? ხო, არა, მაგაზე არ არის, იცით, მე ვფიქრობ, თუ არის ჯანმრთელი, ცოლ-ქმარი, მაშინ შეიძლება. თვითონ ხარიციან ჯანმრთელია თუ არა? თვითონ ჯანმრთელი რისთვის, თქვენ ამბობთ შვილოსნობისთვის. არა, ამ კუთხით, აი ოჯახის შექმნამდე მივიდნენ ექიმთან თუ მერე? ოჯახის შექმნამდე შეუძლიათ კი მივიდნენ ექიმთან, მაგრამ აქ არის ძალიან სწორი მიმართულებები მისაცემ. უბრალოდ ზოგჯერ არის ხშირად ესეთი შემთხვევები, რომ ვთქვათ, იმდენს კურნალობენ, რომ მე დრო აღარ რჩებათ იმისთვის, რომ მოხდეს ორსულობა, ვთქვათ, კონდეთ თავისუფალი ურთიერთობა. აი შეიქმნა ოჯახი, რა პერიოდი უნდა აცალონ? ერთი წელი. ერთი წელი, ეს არის ის პერიოდი, რაც ითვლება, რომ ერთ წელზე მეტი დროის მანძილზე თუ არ დადგა ორსულობა, ესე იგი აქ არის უშვილობა. ეხლა მაყურებელია და გავგრძელოთ საუბარი შემდეგ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? ალო? დიახ. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და ძალიან გულდასმით ყველა გადაცემას უსმენ და დიდი მადლობა. მომწონს ყველაფერი და ვითვალისწინებ იმ დარიგებებს და იმ რჩევებს, რასაც თქვენი ექიმები ჩვენ გვეუბნებიან. დიდი მადლობა, რომ ერთგული მაყურებელი ძანდები. მე ადრეც გითხარით და არ ვიცი ახლა კუჭნაწლავის ექიმი რომ მოიწვიოთ თუ შეიძლება. აი ძალიან გავითვალისწინებთ. და იცით რა არის? ყარამან ფაღავა არის, რომელიც პროფესორია და ძალიან ძვირფესვიანად იცის ხოლმე ამ საკითხზე საუბარი, ამ კუჭნაწლავზე. იქნე მოიწვიოთ, მე ადრეც გითხარი და მითხარით კიო, მაგრამ არ მოგიწვიოთ. არა, ვითვალისწინებთ, მაგრამ ნუ გარკვეული გეგმის მიხედვით მივდივართ, ალბათ აუცილებლად მოიწვიოთ კუჭნაწლავის სპეციალისტთა. ჩვენი პროდიუსერები ჩაინისტავენ თქვენ სურვილს. დიდი მადლობა ზარისთვის, თუ სხვა შეკითხვა არ აქვს, ჩვენ გავაგზავნეთ რეპროდუქტოლოგიაზე საუბარს და ანუ ერთი წელი, ერთი წლის შემდეგ რა თქმა უნდა უკვე უნდა მიმართოს სპეციალისტს და ჩატარდეს სათანადო გამოკვლევა. აქ გამოკვლევა უტარდება როგორც მამაკაც ისე ქალს. და ძირითადად შვილოსნობის კუთხით. კი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა მოდის პაციენტი კონსულტაციაზე და ვთქვათ, აწუხებს გინეკოლოგიური რაიმე პრობლემები, მაგრამ ამავე დროს აწუხებს უშვილობა. მაგრამ აქ მიდგომა სხვაგვარია, ხოლო როდესაც არაწუხებს, ვთქვათ, უშვილობა, მხოლოდ იგივე გინეკოლოგიური პრობლემები, აქ სულ სხვა მიდგომაა. ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველა პაციენტი ინდივიდუალურია. რასაკვირველია. ისე მაყურებელია და გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? მოგესალმებით. გამარჯობა. თქვენ მაქვს შეკითხვა? ამ წუთში თქვენმა სტუმარმა ბრძანა, რომ ქორწინებიდან ერთი წელი უნდა დაიცადოს და მერე მიმართონ ექიმს უშვილობის დასადგენად. ჩემი ახლობელი გათხოვდა 43 წლის ასაკში ორი თვის წინ, კაცი არის 53 წლის. ერთი წელი რო დაიცადონ, ხო უფრო უარესი იქნება. ეს სხვა პრობლემაა. რა თქმა უნდა, ეს სხვა თემაა, ალბათონო ამას ეხლავე გაქცევთ ჩვენი სტუმარი პასუხს. ჩვენ ვიგულისხმებთ ახალგაზრდები, რომელიც შეგვდეს 20-25 წლის ასაკში. 53 წლის უკვე თქვენ დაიწყეთ, ეს არის კრიტიკული. ეს არის კრიტიკული. ანუ ეს არ არის ის ზოგადი დებულების კონტინგენტი, ეს არის კრიტიკული ასაკი, როცა თავიდავე იმ დღესვე უნდა მიმართონ ექიმს. დიახ, როდესაც ასაკი არის 40-ის ზემოთ და საერთოდ 35-ის ზემოთ, თქვათ ესე, რომ რასაკვირველია, უფრო ადრე უნდა მიმართოს ექიმს. თქვენ შეიძლება თავიდან არ უსვენდით, ავტომანე კარგად განმარტა, რომ 25-დან წლამდიდან იწყება შემცირება კვერცხლ უჯრედების გამომუშავების, 35 წლამდე თითქმის ნახევრდება და პერიოდიც, რა თქმა უნდა, ის რაც დაშვებულია, რომ 25 წლის ზევით არც ერთი თვეც არ უნდა მოიცადონ და პირდაპირ უნდა მივიდნენ ექიმთან, თუ უნდათ რომ ყავდეთ შვილი. კიდე მაყურებელია. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობათ.
ერთი შეკითხვა მინდა დავსაგეთი 59 წლის ასაკში რამდენად შესაძლებელია და დაორსულება შვილის ყოვლა რამდენად არის და რაოდენობა არის ზოგადად პროცენტულად თუ გაქვთ ესეთი შემთხვევები მე ინტერესს. მადლობ შეკითხვისთვის სამწუხაროდ 59 წელი ну, вткват эсе, ро медицина ეყვნობა სტატისტიკას. კი, გამიგია შემთხვევები, გაგვიგია ყოველას, რომ ვთქვათ, არის ქალი, რომელიც 46 წლის ასაკში დაორსულდა თავისით და 47-ის მე ჩვენს ყავდა ესეთი პაციენტი, მაგრამ ეს არის ცალკეული შემთხვევები. ერთეული შემთხვევები, მაგრამ სტატისტიკურად ჩვენ ვიცით, რომ 49 წლის ასაკში პრაქტიკულად შეუძლებელია ფიზიოლოგიურად დაურსულება თავისი კვერცხუჯედით. ინვიტრო განაყოფიერებით კი შესაძლებელია აქ უკვე უფრო ანუ ზოგადად სტატისტიკურად ფიზიოლოგიურად თითქმის შეუძლებელია, თუმცა ყველა შემთხვევა ინდივიდუალურია და ну, რა თქმა უნდა, აქ პირდაპირ იჩვენება ეკიპთან ვიზიტი, არანაირი დაცდა, არანაირი სადღავიცადოთ, თუმცა უიმედო მდგომარეობა არასდროს არ არის და უნდა ჩვენ ასე ვთქვათ, ყველანაირი ხონიზება გავატაროთ, რომ ეს ყველაფერი მოხდეს და დადგეს ორსულობა. ეხა გავთვალე, რომ არაფერი გამოგჩეს, ეხა მაყურებელი თითქმის რომ შევაჯამოთ აქციების შესახებ, რომ არ მიგვიყვება. ხო, აი, რომ ყველაფერი უთხრათ და ზირითა ზუსტად აქციები აინტერესებს თქვენ, რომ პროფილაქტიკა არდევს და რა ურჩიოთ მაყურებელს, როგორ შეუძლიათ თქვენ. მე როგორც ვისაუბრე, საუბრის დასაწყისში როგორც ვახსენე, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროფილაქტიკურ გინეკოლოგიურ გამოკვლევებს, იგივე გინეკოლოგიური დაავადებების პრევენციისთვის და რასაკვირველია შვილოსნობისთვის, ანუ უშვილობის პროფილაქტიკისთვის. ჩვენ კლინიკაში ტარდება ეს აქციები პერიოდულად, რეგულარულად, ვიყოლეს. ეხლა არის ძალიან კარგი აქციები, არა მარტო გინეკოლოგიური გამოკვლევების, არამედ წყვილებისთვის, უშვილო წყვილებისთვის. ამ კომპლექსურ კვლევაში შედის ზუსტად ის ძირითადი გამოკვლევები, რომელიც აუცილებელია ექიმთან, რეპროდუქტოლოგთან პირველ ვიზიტზე. თუსაც აინტერესებს დეტალები, შეუძლიათ დარეკონ კლინიკის ტელეფონზე და ანუ ეს აქცია გულისხმობს ფინანსურ შეღავათებს. დიახ, ეს არის აქცია, ვთქვათ ესე, რომ გამოკვლევები დაახლოებით 50%-ზე მეტი ფასდაკლებით. ანუ მაყურებელს მოუწოდებ, რომ ისარგებლოთ ამ აქციით, ფაქტიურად 50%-ია ფასდაკლებით, შეგვიძლია ჩაიტაროთ ორივე წყვილმა, როგორც მამაკაცმა, ისე ქალბატონმა, გამოკვლევები და შესაბამისად უკვე დაიგეგმება თქვენი შემდგომი კურნალობის გეგმა, თუ იქნება ამის საჭიროება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ სტუმარი იყო ქალბატონი მანამ გალობრიშვილი, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია და გებშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. კარგად წადებოდეთ. კარგად წადებოდეთ.